ნეტამ კიდევ ერთი სასიამოვნო სიახლე დააგდო. მოკლედ, ზუკერბერგი არ გვაკლებს სიახლეებს და 29 აპრილს დაანონსდა და უკვე ჩაეშვა Meta AI. ეს ასე ვთქვათ standalone აპლიკაცია, ანუ სრულად ცალკე აპლიკაცია შექმნეს, რომლის დაკავშირება შეგეძლებათ Facebook-თან, Instagram-თან, WhatsApp-თან და მთლიანად Meta-ს ეკოსისტემასთან. ეს იქნება ეგრეთ წოდებული AI ჩათი, რომელიც დაგეხმარებათ ტექსტების შექმნაში, კონტენტის შექმნაში, მასთან საუბარი შეგეძლებათ და ასე ვთქვათ, suggestion, ანუ შემოთავაზებულ კონტენტსაც მოგაწვით. ის დააკვირდება თქვენს აქტივობას, რის მიხედვითაც თქვენზე მორგებულ ინფორმაცია გამოჩნდება. ზუკერბერგი როგორც ამბობს, ეს ყველაფერი იმიტომ გააკეთა, რომ კონკურენცია გაუწიოს ChatGPT-ს, Gemini-ს და რაც მთავარია Twitter-ის xAI-ს. ვნახოთ რა იქნება, ვფიქრობ ძალიან ძლიერი აპლიკაცია, უკვე შეგიძლიათ ჩაიწეროთ და გატესტოთ. ბევრ რამეში დაგეხმარებათ. წარმატებებს გისურვებთ.